ესეც დაბირებული სიმღერის პრემიერა. ძალიან მიყვარს ჩემს ეთერში სიმღერის პრემიერები, იმიტომ რომ ეს სიმღერები ხდება ძალიან პოპულარული, ყველას უყვარდება და მე ჩემთვის აი ესე წყნარად ჩუმად მიხარია, რომ ჩემს ეთერში პირველად გაჟღერდა ეს სიმღერა. ჩემი სტუმრები არიან ლაშა აბზიანიძე და ლევან წვერავა. გამარჯობა ბიჭებო. მოგესალმებით. ესე მხიარულად და კარგი განწყობით. ეს სეიშენი ჩვენთან სტუმრად და ეს არის არასრული შემადგენლობა თუ ესე გადაწყდა ამიერიდან. Rato duo intriga. Rato dueti და არა კვარტეტი. ხო, ანუ rato dueti და არა კვარტეტი. ესე მოუწია ამ ეტაპზე, მოდი პირდაპირ ვიტყვი. ინტრიგული და დამაინტრიგებელი ეგ ჯგუფი არის არ ყოფილა. ჩვენც კარგად იცი და ჩვენმა მსმენელმა რაც არ უნდა მოვატყუილოთ, არაფერი არ გამოგვივა. ყულს ვერ დაიჯერებენ ვერანაირად ჩვენგან. ჯობია ისევ სიმართლე ვილაპარაკოთ. რა თქმა უნდა. ესე იგი, რაღაც მიზეზების და გამო ზაზას მოუწია ამერიკაში წასვლა და ამერიკაში წასული პირდაპირ, მოდი პირდაპირ ვიყოთ რა. ამერიკაში წასული უკან დაბრუნებელი ჯერჯერობით არც არავინ არ არის. ძალიან გქონდა. აქედან გამომდინარე ისიც არ არის, ნათქვამი წავიდა ჯგუფიდან ეგრეც არ არის. ამ ეტაპზე ეგრეა რა. მე ეტაპზე ესე. იმედი მაქვს რომ ხვალდა ზეგ ჯიმიც აქვე იქნება, ერთად ვიქნები და ისე ის სეიშენი კვარტეტი ვინც ვიყავით, ვინც არსებობს, ხო და არსებობს, რა თქმა უნდა შეკრავს აუცილებლად ოდესღაც ამ სახეს. ძალიან კარგი იქნება ეს ყველაფერი პირდაპირ არის ანუ ცხოვრების დონესთან დაკავშირებული. მაგრამ თავარი მიზეზი, თავარი მიზანი, ჩვენი მიზეზი არა, მიზანი ის არის რომ ცოცხალი თავით არ დავიშლებით. არავითარ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმ უდიდეს არმიას, რაც თქვენ თაყვანის მცემლებს ანუ გულისხმობ, ნუ გაუწმილებთ იმედებს, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესოა რეპერტუარი, რომელსაც თქვენ ოთხეული ასრულებთ. ეს რეპერტუარი უკვე ეს ნამდვილი ჰიტები დარჩა წარსულში თუ ვაპირებთ აი ლაშა ისო მაგის გამოდო ძალიან ვაპირებთ მაგის გაახლებას ანუ იმ სიმღერების გაახლებას რომლებიც მართლა იმ მსმენელისთვის რომელსაც ჩვენ ასე ვთქვით არ მიაქვია ყველას ბოსტონს არის რამოდენიმე სიმღერა აღებული უკვე და დაწყებულია მუშაობა იმიტომ რომ ჩვენთვისაც რაღაცა ნოსტალგია ამ მაგის სიმღერების მოსმენა რა თქმა უნდა ოთხე ანუ კვარტეტის შემადგენლობაში მაგრამ ჩვენ გვიდა რაღაც ახალი კუთხით რაღაცა ქენივე სიმღერების ქავერს, ქენივე სიმღერების ქავერს, რატო? იცი რატო ხდება გიო ყველაფერი? აი სადაც ღერივა, თუცა გავედ, გინდა არ გინდა ახალი კარგი შეესთავაზე, ხომ? აი მონატრებული, ხო ის მაინც თავისას აკეთებს. ხო, იმის თანამედროვე ჩვენ როცა ეხა ხედვით თუ შეუეტათა ვარ წარმოდგენილი და ნახევარი შემადგენლობითა ვარ, აუცილებლად უნდა გადაკეთება, ხო? იგივე სიმღერა ვერ შევთავაზოთ ჯიმის და ზაზას ხმით ვერანაირად ვერ გავაკეთებ. თუმცა კი კარგი იქნება, უბრალოდ ტექნიკურად შეუძლებელი არის, როდესაც ციტოცხლად გამოდიხარ თქვათ ან რაღაცა არ თუ არის შესაძლებლობა ცოცხალ სიმღერის ესეც კიდე ცალკე პრობლემა არის ოდესაც პრეტენზია აქვს ზოგადად რომელიმე კონცერტის ორგანიზატორს მაშინ ისიც უნდა ჩადოს რომ ცოცხლად შეეძლოს მომღერალს შესრულება და რა საჭიროებებს მოითხოვს აბარა აუცილებლად ხმის დაყენება და ყველაფერი ეს უბრალოდ ეს ძალიან ადვილი სათქმელია რომ მომღერალმა იმღეროს ცოცხლად მაგრამ მეორე საქმეა ვინ გაიყენებს იმ ცოცხალ ხმას და თუ შეძლებს ამ ფილმეს საქართველოში